ჯობისგული კვლევები ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში ჩაიყარა საფუძველი, როდესაც მეცნიერთა ჯგუფის მიერ მიზნად შეწონილა ჩაითვალა, რომ საქართველო არის ისეთი რეგიონი, რომელშიც სასურველი იყო, რომ ჩატარებულიყო ეს გეომაგნიტური კვლევები, რომელიც გარკვეული და საფუძვლიან მასალას მოგვცემდა შემდგომი კვლევებისათვის. 1954 წელს დაარსდა თბილისის მაგნიტური ობსერვატორია. დატანილი არის დუშეთში და ქვია დუშეთის მაგნიტური ობსერვატორია. 1933 წელს შეიქმნა გეოფიზიკის ინსტიტუტი, რომელიც გახდა უკვე თანამედროვე ტიპის საკმაოდ მნიშვნელოვანი და საკმაოდ ესეთი ღირებული ინსტიტუტი ყველა იმ კვლევებისათვის, რომელიც ეხება არამარტო მაგნიტური კვლევებზე, აქ არის ატმოსფეროს კვლევა, აქ არის დედამიწის ფიზიკის კვლევა, აქ არის კოსმოსური კვლევები, აქ არის სეისმოლოგია, აქ არის მეწყრეებისა და ვარცხობების შესწავლა, ეკოლოგიური პრობლემების შესწავლა, სეტყვის საწინააღმდეგო ლაბორატორია, არსებობს სპეციალური განყოფილება, რომელიც დღევანდელ დღეს აქტიურად არის ჩაბმული სეტყვის საწინააღმდეგო სისტემების ჩამოყალიბებაში და მისი სპეციალური ლაბორატორია გვაქვს, ქიმიური, ჰიდროგეოლოგიური ლაბორატორია არის ლაბორატორია, სადაც შეისწავლება მიწისძვრის წარმოქმნის იმიტაცია, როგორ წარმოიქმნება მიწისძვრა, აი ამის წარმოქმნის ლაბორატორიულად ამისი ჩვენება არის, როგორ არის მეწყერი, როგორ წარმოიშვება და რა პროცესები მიდის ამისათვის, რომ გამვითარდეს მეწყერი. ეს არამარტო ტენიანობაზეა დამოკიდებული, არამედ მიწის შიგნის სიღრმეში მიმდინარე პროცესებზე, რომელიც იწვევს შემდგომ ვარცხობისა და მეწყრების წარმოქმნას. გეოფიზიკის ინსტიტუტი დროის შესაბამისად, რა თქმა უნდა, როგორც ინსტრუმენტალურად, ისე სამეცნიერო დონეზე, ყოველთვის თავის დონეზე იმყოფებოდა. ინსტიტუტში შექმნილია მძლავრი სასერვერო სისტემა. პირველი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, თქვათ, ყოველთვის კონტროლდება იმ მონაცემების დინამიკა, რომელიც შემოდის, თქვათ, პერიფერიიდან, როგორც ენგურგესიდან, დუშეთიდან, კოსმოსური სხივების ლაბორატორიიდან და და სხვა ლაბორატორიებიდან, როგორ არის ისინი უწყვეტად განლაგებული ჩვენ სისტემაში. აი ეს გარკვეული ჯგუფი ემსახურება ამას, რომელიც თქვათ, აი ამ დაკვირვებულ მასალას ფაქტიურად აკონტროლებს და ყოველთვის აი იმის ქვეშ, როგორც თქვათ, სასიცოცხლო რამე ისეთნაირად უვლით, თქვათ, აი ამ იმართულებას. მეტად საინტერესო კავშირი გვაქვს კიეტოს უნივერსიტეტთან. მათი დახმარებით, ფაქტიურად მათი უშუალო მონაწილეობით, როგორც აპარატურული, ისე თეორიული დახმარებით, აღჭურვეთ დუშეთის გეოფიზიკური ობსერვატორია, რომლის მონაცემები საერთაშორისო ბაზაზე არის დღესაც განლაგებული და უწყვეტად მიმდინარეობს ეს დაკვირვება. საერთაშორისო პროექტები არსებობს, რომელსაც ცდილობენ, თქვა, საერთაშორისო დონორებმა განახორციელონ აქ. კერძოდ, როგორიც არის, თქვა, უნიკალური ენგურგესის მაღლივი კაშხალის კვლევა. ეხლა გერმანელებისა და ფრანგების აქტიური მეცნიერთა აი ამ ჯგუფის აქტიური ჩარევით, აი იქ მოხდა დაკვირვება, თქვა, აი ამ კაშხალზე მიმდინარე პროცესებისა. 15 წელია ადგილობრივ ბაზაზე მიმდინარეობს და რამოდენიმე ნაშრომი, როგორც კი გავიდა საერთაშორისო დონეზე, მეცნიერებმა ეგრევე გამოთქვეს დაინტერესება, იმიტომ რომ ენგურგესის მაღლი და კაშხალი ერთ-ერთი უნიკალური ნაგებობაა მთელ ევროპაში. საინტერესოა ნატოს პროექტით განხორციელებული, დღესაც მიმდინარეობს სხვათაშორის აი ესეთი პროექტები, სადაც ძირითადად ხელფასით არ არის დაინტერესება, მაგრამ აპარატურული აღჭურვილობა ფაქტიურად შეიძლება, ესე იგი ის, რაც საჭიროა, შევიძინოთ ამ პროექტის საშუალებით. გეოფიზიკის ცენტრში სხვათაშორის გამოიცემა, პერიოდული გამოცემა აქვს, ორი ინგლისურ ენოვანი ჟურნალი გამოიცემა, რომელთა რედკოლეგიაში არიან ფრანგი, ესპანელი და სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები. ისინი დღესაც აქტიურად, როგორც ვთქვათ, აი ამ მიმართულებით, ისე სამეცნიერო მიმართულებით აქტიურად თანამშრომლობენ ჩვენთან. თითქმის დღე ან
კვირაში ორი სამი დღე მაინც არ არის გასვლით ექსპედიციები რო არ ქონდეს. ამას რა საგვირველია ორგანიზაცია უნდა ამას როგორც ტექნიკით ასევე ტექნიკური პერსონალით დაკომპლექტება უნდა თქვათ აი ამ მიმართულებითაც მიმდინარეობს მუშაობა მოდელირება ხდება ამათუიმ გეოფიზიკური პროცესების და თესეუს სტუდენტებთან აქტიური კავშირით ფაქტიურად ადგილზე უტარდებათ როგორც პრაქტიკული ისე თეორიული სამუშაოები შეიცვალა ოდნავ ეს დინამიკა შეინიშნება რომ გაახალგაზრდა ინსტიტუტი როცა თქვათ სტუდენტებმა ნახეს რომ თქვათ ეს საინტერესოა ეს საძიებო ამოცანები ისინი უშუალოდ მონაწილეობენ თვითონ ექსპერიმენტალურ დაკვირვებებში შესაბამისად შეიქმნა თქვათ ინტერესი იმისათვის რომ ისინი გეოფიზიკის ინსტიტუტში დაკავებული იყვნენ გვაქვს პოლიგონი სადაც თქვათ დამარხულია სხვადასხვა ტიპის ობიექტები და სტუდენტები ცდილობენ თქვათ შესაბამისი აპარატურით აღმოაჩინო რა სიღრმეზეა, რა როგორი გაბარიტებით რა არის დამარხული. 90-იან წლებში საკმაოდ ძიმე პერიოდი ჰქონდა მეცნიერებას, როგორც ასევე ეს გეოფიზიკასაც ჰქონდა. ამან გამოიწვია, რომ ძალიან ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა მოხდა მათი გადინება ინსტიტუტში და დაუკარგეთ ეს კადრები და ეხლა ვთქვით როგორმე რომ რაღაცნაირად ისევ შევქმნათ პირობები იმისა, რომ მოვიზიდოთ ეს მეცნიერები, როგორც საერთაშორისო ასევე ადგილობრივი სამეცნიერო პროექტები, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ ჩავრთოთ მეცნიერები, ეს ახალგაზრდები დავისთავოთ, რომ ჩავრთოთ ამაში და ამით კიდევ უფრო მეტად არა მარტო მეცნიერულად დავაინტერესოთ, როგორი კვლევები მიდის, არამედ დავაინტერესოთ მატერიალურადაც, რომ იქ მას განკურნული ანაზღაურება ექნება და ეს პატარ-პატარა ერთმანეთს ემატება და მეტნაკლებად მოკლედ შევძელით, რომ საკმაო რაოდენობა ახალგაზრდებისა მოგვეზიდა ჩვენს ინსტიტუტში.